დედაქალაქში კიდევ ერთი ისტორიული რეკრეაციული სივრცე განახლდება. თბილისის მერია ვერის პარკში სარეაბილიტაციო სამუშაოებს იწყებს. პროექტის ფარგლებში პარკი თანამედროვე საინჟინრო სისტემით, რეკრეაციული და გასართობის სივრცეებით აღიჭურვება. მასშტაბური სამუშაოები 2025 წლის ბოლომდე დასრულდება. მანჩი გაბელიას რეპორტაჟი. თბილისის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რეკრეაციული სივრცე დღეიდან რეაბილიტაციაშია. მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური ვერის პარკის განახლებას იწყებს. აღდგენის შემდეგ მას ასეთი სახე ექნება. ამოცანებს შორის გამორჩეულია იმ ავთენტიკურობის აღდგენა და შენარჩუნება, რომელიც პარკს მე-20 საუკუნის დასაწყისიდან აქვს. აღდგენის შემდეგ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ყველა ასაკის მოქალაქეზე იქნება გათვლილი და ექნება როგორც საუბნო, ისე საქალაქო მნიშვნელობა, რაც მოსახლეობის მოთხოვნაცაა. მთავარი აქცენტი ამ გამწვანებაზე უნდა გააკეთონ. დანარჩენი ალბათ მე ყველაფერი ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება. ორი წალი ისა გვაქვს მარტო ბავში რომ დავაჯინოთ და საქანელა და გავართოთ და ერთმანეთს ველოდებით 5-5 წუთი რიგში ვდგავართ ხოლმე. შეკრების ადგილი იყო, ესე იგი როგორც ახალგაზრდობისთვის ისე ხანში შესულისთვის და ახლა მინდა ის ფუნქცია არ დაეკარგოს. რეაბილიტაციის დეტალები მოსახლეობას დღეს დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომაზე გააცნო და თქვა, რომ ვერის პარკი დაცულია კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსით და მისი ძირეული გარდაქმნა არ იგეგმება. მიზანი ძირითადად კეთილმოწყობა და დასასვენებლად მაქსიმალურად უსაფრთხო და კომფორტული გარემო შექმნა. სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში მოეწყობა ორი საბავშვო მოედანი ასაკის მიხედვით 1-დან 3 წლამდე და 3-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის. ასევე მოეწყობა ძაღლების სასეირნო სივრცე, რომელიც იქნება დამოუკიდებლად, რომ დამსვენებელი არ შეაწუხოს. გარეგანათების სისტემა მოეწყობა, საფეხმავლო ბილიკები, შადრევანი, სასმელი წყლის სოკოები. ახლა პარკში რამდენიმე პრობლემაა გამოკვეთილი. დაზიანებულია სარწყავი სისტემა. მიწის ზემოთაა განთავსებული წყლისა და გაზის მომარაგების მილები, რომელიც მიწის ქვემოთ განთავსდება. პარკის სრულმასშტაბიანი რეაბილიტაციისთვის მომზადებულია წინა საპროექტო კვლევებიც. მოხდა მოკვლევა იმ ისტორიული დაგეგმარების და სხვადასხვა ელემენტებიც, რომელიც პარკში იყო და დღეს არ არის. და მოხდება ამის აღდგენა, როგორც სხვადასხვა ფანჩატურების და ბელვედერების, ასევე ძამძიმე მდგომარეობაში არის პარკის ინფრასტრუქტურა, არ არის სანიაღვრე ქსელი და სრულად მოხდება ამ მომენტების გამოსწორება. ბაღის სრული ფართობი 4 ჰექტარია. ამ ტერიტორიაზე გამწვანების შენარჩუნებასთან ერთად იგეგმება ახალი ხემცენარეების დარგვა. განახლდება ახალ მცენარეებიც, დაემატება, დაირგვება, მოეწყობა სარწყავი სისტემა, სრულად დაითესება ბალახი. ანუ სრულად გამწვანებულ სივრცეს მივიღებთ. ვერის პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოებს შეპესე ნიუკონსი შეასრულებს. მათვა და 2025 წლის ბოლომდე აქვთ განსაზღვრული პროექტის სავარაუდო ღირებულება 24 მილიონი ლარია.